კამპანიას. გაუმარჯოს. გაიგებ. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. რა დილა თერმდება. ცოლი ხო არ მოკ. რა ცოლებიო, რეებს ამბობთ თქვენ ამ. ბაზიკოზე გაწუხებ ახლა მე. კომპიუტერში მოსწოლებია ერთი კაცი. ის კაცი კიდე თქვენებურიო. შენ რო გიყვარს ის ბიჭი ყოფილა კაცო. დედო გაწუხ. ყოველ შაბათ-კვირას. ქეიფობა სახლში უნდა მივეხმარო. რა ქეიფ? ისე ვიღაცას გირიგებენ, არა? რა გაყვეთ? ხო იცი რომ ორი ყლუპი მინდა და უნდა გადავგუგო აქაურობა. მე რამდენიჯერ უნდა გცემოს მამაჩემ, ჰა? რა ბაჯე გოგო არა? მშვენიერი გოგო არის, პატარა ხელის შევლება უნდა და მთავარია რომ ერთმანეთი უყვართ. მიხო და მარო. მამა შენი სამხელა მეურნეობა იყო. შენ უძღვევი? არა, მეურნეობა ჩემი საქმე არ არის. Too much. რა ასხი ერთია? კარატის ზაურას იცნობ? არა. ზაურა ჩვენი. ხო, მიდი ატაკე. უკვე კაცო. მიდი, ხო. ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მიხო და მარო რუსთავი ორზე.